Kiva. Kamar Jabat, Pirva Rishit Hevate, it Hemita Mokilitsa Twelas. It was hard to Elam Hatwari. Maybe Chert Hartus, Masutur, Pirva Rishivat Hatrebi, Memakalta Twaro was the exit list, Samit Rita Hatra Hotitina Zechida, Chem Pedagoga Bibnes, Zura Samharadze, Shalomato Ashwili, Asavetata Siharulize. Ცხონებული ძალიან კარგი მოქანდა კაი იყო ჩემ მეგობრები არიან ჯუმფერი ჯიქია ბატრის ლოხია კენო ზაქარაია თაზოხუთიშვილი მასწავლეთა 18 წელია ეს უბრალოდ რომ იცოდეთ ჩემი სკოლა მე მეტი არაფერი მიკეთებია გარდა მხატვრობისა მიყვახართ ყველა ჩემი ხარდამჭერები იქნებით თუ არა მაგას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა კიდევ და კიდევ დღევანდელ დღეს გილოცავთ და პირველ რიგში მიხარი ხართ რომ ხალხთ ერთად, იმიტომ რომ ეს ჩვენი ფუფუნება. ძალიან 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 მიყვარხართ. Ბევრი დარჩით უმუშევრები, ბევრი აკადემიაში ვერ აღარ ხართ, მაგრამ ჩვენ ისევ ის მხატვრები ვართ შეწირულები, რომელსაც პროფესიას ვერც ერთი თავმჯდომარე ხართ უნდა იქნება გურამი, ბექა თუ კიდევ სხვა, ვერ გამოგვიცვლის. Ამიტომ ჩვენ პრიორიტეტები რაც უნდა იყოს, უნდა იყოს დაცული. Პირველ რიგში ჩვენი ხმები და ჩვენ არ უნდა ვიყოთ ტყუილად მოსული აქ. Მე მინდა გითხრათ, რომ შევამჩნია და ბევრმა მოქანდაკემ შეამჩნია და ასევე სხვა ხალხმა, რომ აქ არ ყავს ახალგაზრდები. Ეს არის ზუსტად ის სიტუაცია, სადაც ახალგაზრდებს მოსვლა არ უნდათ. Მე მინდა გითხრათ, რომ ხატვართა კავშირში 30 წლამდეა უკვე გაწევრიანებული ვარ. Da, vici patara da titi nuansebi. Vinda kada uhado cisana sad sta aseve gogi oči aurus ta hvala im čven tavta marius. Vic kargat carmarta ez kavšili je šetre bista gvara trat kmauta. Eto me vinda čamo ki hali do cis projekti ris še sahebac. Me ge uvnevit asi procentit. Da milioni procentit romak iknebat kventan ertat ahal gazda taoba. Teli Academia დამთავრებულები. Მე ძალიან მოყვარდი გივითოიძეს, რაჟი თორდიას, პირდაპირ ვიკიპედიაშიც, YouTube-შიც რო ჩაწერეთ ხათუნა გოგებაშვილი, აი თქვენ დაგირიგდათ ეს ჩემი საარჩევნო პროგრამა და აქ არის უკან ჩემი ნამუშევრები და მიხვდებით თუ რა დონეზე აქვს საუბარი. Ეხლა მე არ მინდა ჩემი პიროვნების ზედმეტად პიარი პირველ რიგში გადავალ პროგრამაზე მოკლედ და კონკრეტულად. Ესე იგი, მხატვართა კავშირი ამ პერიოდისთვის, ამ ხუთი წლის მანძილზე არაფერზე არ ყოფილა შეცვლილი, არ ყოფილა, ანუ ის ძველი კრიტერიუმებია დარჩენილი. Მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ბოლო ჩვენი ტერიტორია, რაც კი გაგვაჩნია და ესეც არ არის ჩვენი. Ეს არის ეკონომიკის სამინისტროსი, მიწა, შენობა, ნაგებობა ჩვენი. Მე მინდა, რომ ეს ბოლო შენობა დაგვრჩეს ხალხნო, დავიტოვოთ. Თუ იქ იქნება ერთი თავმჯდომარე, გინდა გურამი, გინდა მე, გინდა სხვა და ორი ბუღალტერი, აუცილებლად გამოგუშვებენ და აი ეს ამ ტერიტორიებს დავკატავ. მიხარი ხარსასო და გინახი აქ. Მოკლედ, M კვადრატი გვემიჩნება ჩვენ და ეს ტერიტორია დაიკარგება თუ ჩვენ არ გადავწყვეტ აი ამ რიგ პრობლემებს, რაც სასწრაფო წესით გადასაწყვეტია და რაც მე ხელს მეწაფება. ეხლა მე მოგახსენებთ ამ შემდეგს. Ესე იგი, ჩვენ გვაქვს 5-სართულიანი, 4-სართულიანი, 3-სართულიანი და 2-1-სართულიანი შენობები. Ეს პროექტი მე 12 წელია შედგენილი მაქვს, დაღეჭილი მაქვს, შემიძლია იმას გრა და არ წავიკითხო, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი კენჭი კენჭს როგორ დავდო. Პირველ რიგში მე გავაკეთებ სერგო ქოფლაძის უმაღლესი ხელოვნების კოლეჯს, რომელიც იქნება წინა საბიტურიენტო დღეს. თქვენ შემოდით კავშირში და კავშირის უკანა მხარე 4-სართულიანი შენობა სრულიად მიტოვებულია და 90-იან წლებში როგორც დავიტოვეს გაპარტახებული ზუსტად ისეთ მდგომარეობაშია. Იქ უნდა გაკეთდეს სერგო ქოფლაძის უმაღლესი სახელოვნებო კოლეჯი, რომელიც ითანამშრომლებს სამხატვრო აკადემიასთან. Da, იქ მოემზადებიან როგორც უცხოელები, ისე ჩვენი აბიტურიენტები, პატარები და აუცილებლად, აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ ესე იგი უნარშეზღუდულებისთვის უნდა გამოვხოთ განყოფილება, რომელიც იქნება ნაწილობრივ საქველმოქმედო და ეს საქველმოქმედო ნაწილობრივ რომ იქნება აუცილებლად ჩამოგვეხსნება დღეგ და სრულიად თავისუფლად შეგვიძლია ნორმალური ხელფასები დაუნიშნოთ იქაურ ლექტორებს. Ვინც დარჩა უმორჩევარი აკადემიაში, არ არის იმდენი საათები აკადემიაში, რომ ყველა იმუშაოს,
აქედან გამომდინარე ჩვენ გვჭირდება თქვენაირი პროფესიონალები. Ამიტომ დასაქმდებიან აი ამ სერგო კობულაძის უმაღლეს სახელოვნებო კოლეჯში. Ასევე მინდა პირველი სართულები გადაცე ჩემი მოსვლის შემდეგ თუ მე გავიმარჯვე მოქანდაკეებს. Ქანდაკება ხდება ხალხმა. Რას შვებით ჩვენ ამ ქანდაკების სექციებისთვის? Არც არაფერს, ხო? Ანუ მიღებაზე ორი კაცი თუ შემოვა, ამიტომ უნდა იყოს პროექტები, უნდა განხორციელდეს ქანდაკებების დადგმა, ასევე გაკეთდეს მინიატურული ქანდაკება ადგილობრივად. Და ამიტომ ქანდაკების საქციებს სრულიად უფასოდ მივცემთ ერთსართულიანებს. Რასაც შემდეგ ზემოდან კონსტრუქციას დავადგავთ შუშის კონსტრუქციებს, უცხოელი რომ შემოვა ადგილზე უნდა ქონდეს სასტუმრო და სულ იქნება ჭერიც შუშის. Აპარტამენტები იქნება უცხოელებისთვის და ადგილზევე გაიყიდება ჩვენი ნამუშევრები. სამსართულიან შენობაში ვაპირებ, ესე იგი, შავბრიალა კერამიკა ავამუშაოთ და ამ შავბრიალა კერამიკას გამოვიყენოთ სულის სპექტრით. Თუ როგორ, ანუ ეს საგამოფენო სივრცე, რომელიც დღეს 24-ის შვიდზე თითქმის ჩამოკეტილია და ძალიან იშვიათად იხსნება მხოლოდ გურამის ახლობლებისთვის და თვითნასწავლ მხატვრებისთვის, მინდა გითხრათ, რომ უნდა იყოს გალერეა სალონი, სადაც შიგნიდან აიჭრება კიბე და ზემოთ მხოლოდ ბუღალტერი და ორი გურამი, ერთი გურამი რა ვიცი რამდენია, მოკლედ რომ ზიან, აი იმ ადგილზე იქნება საგამოფენო სივრცეები. Და პირველი სართული იქნება თეთრი, შემდეგ მეორე სართულები იქნება მუქი ფერი, შინდისფერი, ლურჯი, მწვანე, შავი და იქნება სხვადასხვა განყოფილებებისთვის, სხვადასხვა განხრებისთვის, ხელოვნების სხვადასხვა მოღვაწეებისთვის. Და ესე იგი, ყველანაირად გასანაწილებლადაც იოლი იქნება, ყველა მიმდინარეობას თავისი ოთახი ეკნება. Და იქნება ეს გამოყენებითი, აი ეს წინა სივრცე, პირველი, მეორე სართული, იქნება ევროპული დონის. Ეხლა როგორ უნდა გავყიდოთ ჩვენი ნამუშევრები? Აუცილებლად ტურისტულ რუკაში უნდა შევიდეს, დავაინტერესდოთ კიდებს, რომ ვაძლევთ 10% და ამ 10%, რა თქმა უნდა, ბევრ ტურისტს მოიყვანენ. შესაბამისად, ეს არის პირველი რიგი მენეჯმენტისა, რაც აუცილებლად გასაკონტროლებელია და გასაკეთებელია. Ჩვენ შეიძლება გავიღოთ 30%, მაგრამ ის 20% ზუსტად იქნება ხელოვნების ხალხზე გათვლილი, პლენერებზე, ფესტივალებზე. გამგეობას უნდა ქონდეთ ხელფასები, ხალხო, ვერ ვეტყვით გამგეობას, რომ იცით თქვენ, 5 წელი არ გაძლევთ ხელფას და რატო არ მოდიხართ და პროექტებს რატო არ გვიწევთ? Რას საჭირო საშინელებაა 21 საუკუნეში? რატო უნდა დაგიწეროს ვიღაცა გამგებობაში ცნობილმა მხატვარმა პროექტი უფასოდ? ისიც ბევრჯერ. Არავინ არ არის ვალდებული ამის, ხალხო. Აუცილებლად ამ 20%-დან ჩვენ გამგებობას პროცენტულ მაჩვენებელს მიეცა და რამდენი პროექტიც, რამდენი 1000 ლარზეც გავა, თითოეული წევრი ენთუზიაზმი ეკრება. Იმდენ 23%-ს მიეცეთ. ყველა გამგებობის წევრი ამუშავდება, ხალხო. Ჩვენ მივიღებთ სწორ მენეჯმენტს და ჩვენ მივიღებთ მხატვართა კავშირის აღორძინებას. Მე ესე იგი კიდევ რა მინდა გითხრათ, ბუღალტრებს ამუშავებენ დღეს 250 ლარზე ნახევარ განაკვეთზე და 400 ლარზე მთლიან განაკვეთზე. Მინდა გითხრათ, რომ ეს არის მონურიშნობა. Ბუღალტრებს უნდა გაეზარდოთ 30% ხელფასი, რათა მივიღოთ სრული ნორმალური შემოთავაზება. Ესე იგი, ანუ დღეის მდგომარეობით ეს ყველაფერი არ გვაქვს. Ასევე ართჰოუმი მინდა გავაკეთოთ ძველი სასადილო, სადაც იყო. ეხლა არის სამკერვალო, სადაც არ ვიცი 600-700 ლარს ვიღებთ ქირას, რომელიც ჩვენამდე 5 წელია კაპიკი არ მოსულია. აციეთ ხელი მხატვრებმა, ვის გაფინანსებთ მხატვართა კავშირი? იქნებ მე არ ვიცი და სხვებს აფინანსებს. Არ ვიცი მე ესეთი რამე, თუნდაც მთელი კავშირი ქირავდება და 10-დან 12 1000 ლარამდეა თვეში შემოსავალი. Ზუსტად არ ვიცი თახარბა 1000, 10000, ნუ ყოველ შემთხვევაში დატეიხდის მარტო 3000 თვეში და ჩემამდე და არც ერთ ჩემ მეგობრებმა და კაპიკი არასოდეს არ მისვლია, თუნდაც ბონუსის სახით. ძალიან ბევრია ჩავარდნილი მხატვარი. Ეხლა კიდევ რა მინდა გითხრათ, ამ ართჰოუმში ყველა ჩვენი ნამუშევარი გაიტანება და გადასაფარებელიც იქნება ხელნაკეთი. სანათიც ჩვენი შავბრიალა კერამიკით იქნება გაკეთებული თეფშები, ჭიქები, ჩაღლები, ყველაფერი, ყველაფერი გაიყიდება. ადამიანი როდესაც მოვა, საღამოს იქნება, ესე იგი,
ცოცხალი შემოქმედება, ცოცხალი მუსიკა და დღის განმავლობაში ვინც უცხო ხალხის შემოვა, იმითთვის იქნება ჩვეულებრივი სტაბილური ფასები, რომელიც ყველა რესტორანში და ყველა კაფეშია, მაგრამ ჩვენთვის წევრებისთვის იქნება თვით ღირებულება. ეს იქნება ჩაი 20 თეთრი, ყავა 50 თეთრი, ხვეზელი 60 თეთრი, თუსკვისთვის იქნება 2 ლარი. Მე იცით რას ვაკეთებ. Უკაცრავად ეს პროგრამაშია აუცილებელია, რატო ხატრების ერთმანეთთან ურთიერთობა ქმნის მუზას. Ეს მუზა შემდეგ მიმდინარ სახელოსნოში და გვახატინებს ხალხნო და ეს ურთიერთობა წრედი ვერ იკვრება, იმიტომ რომ ხატრებს სამწუხაროდ ფული არ გაგვაჩნია და იქნება შესაძლებლობა ურთიერთობების და შემდეგ იქიდან რომ სახლში მოხვათ ან სახელოსნოში სადაც გეკნებათ სხვანაირად დახატავ და იქნება ცოდნის გადადინება 600-ზე მეტი ახალგაზრდა თაობა მინდა შევიყვანო სამსართულიან შენობაში. Მე ნოტარიულად დაკიწერ, რომ 600 კაცი იქ არის. ივლის 30-50 დღეში. Მაგრამ ეს 600 ახალგაზრდა მხატვარი გულანთებული იბრძოლებს მხატვართა კავშირისთვის. Მინდა გითხრათ, რომ დაგეშილია ეკონომიკის სამინისტრო და ეს არის ჩვენი ბოლო შანსი. Მიწა ეკუთვნის ერთგვარად ეკონომიკის სამინისტროს, ხოლო შენობები გვაწერია ჩვენს ბიუჯეტზე. Გვერდზე დაგეშილია M კვადრატი, სადაც კოეფიციენტი გვაქვს მაღალი, იქ შეიძლება დაიდგას 24-სართულიანი, 22-სართულიანი შენობები. Ამიტომ ეხლა საწყის იღირებულება ჩვენი ტერიტორიის, როცა გოგიოჩიაურის დროს, გულანთებული გოგიოჩიაური, რომელიც მართლა ძალიან მოყვარდა საქართველო, იყო ზვიადის მომხრე და შევარდანდისგან უსასყიდლოდ არა იყო ეს ტერიტორია. Შემდეგ გურამი ცერცოძის თანათავმდომარეობის დროს 20,000 ლარი და დღეს უკვე 2,000,000 ლარია ჩვენი საწყისი თანხა, ხალხო დავკარგავთ ამ ფარს. Მაგრამ თუ ჩვენ სწორად გამოწვევით ამ ყველაფერს, თუ ჩვენ აი ახლა ძალიან როგორ ვიტყევართ, რომ აქ ახალგაზრდები არ ზიანდება ყველა შეიძლება ეს დარბაზები, ოღონდ პროფესიონალი აკადემია და არა აკადემია დამთავრებული, თუნდაც თვითონ ნასწავლი იყოს, ამაზე შეიქმნება კომისია. Მოკლედ, ამ 600 კაცს ხალხო ხაცონა, გადავაცილეთ, ერთი წუთით მისმინეთ, თქვენ სხვასთანაც გადავაცილეთ და მე პროგრამას ნამდვილად ვლაპარაკობ, ვიღაცა ლაპარაკობდა, ძმაკაც როგორ ვლაპარაკებოდა და მაცადეთ ორი წუთი. Ეხლა მისმინეთ, უნდა ეს ახალგაზრდა თაობა მოვიდეს იქ სამსართულიან ფარჩი, უფასოდ რო შევა, მოხდება ცოდნის გადადინება. ახალგაზრდებს შეუერთდებიან თქვენნაირი პროფესიონალი მხატვრები და აი ეს ცოდნა სად უნდა წავიღოთ ხალხო. მიგცეთ ამ ახალგაზრდებს ეს ცოდნა. Შემდეგ თუ ეკონომიკის სამინისტრო დააპირებს ჩვენი ფარჩის წართმევას, ეს 600 კაცი სერგო ქობულაძესთან იმის რა ქვია კოლეჯში მომუშავე 1000 კაცი იქ იქნება ასევე აბიტურიენტები, ხო? ეს ყველა გამოვლენ და მეტი ზემეთი ვიქნებით ხალხო. დღეს რომ მოუნდეს ფატართა კავშირს და ეკონომიკა რო წაგვართვას, იქ არის მარტო თავმჯდომარე და ორი ბუღალტერი. Პანგურით გამოაგდებენ ისე რომ დღეს ყრილობაზე ძლივ შეიკრიბა ეს ხალხი. აქედან გამომდინარე ჩვენი გვერანი ვერ დაქვიცავს და ეს იქნება ბოლო არჩევნები, თუ აი ეს პროექტი არ განახორციელდება და აქ ზუსტად ვიცი რა უნდა გავაკეთოთ. Და ზუსტად იქნება მხატვრებისთვის და ახალგაზრდებისთვის, ახალგაზრდას თუ არაფერი არ შესთავაზე, რატომ მოვა თქვენთან? Რა ხდება? Და ეხლა რა ხდება? Რაც ხდება თვითნასწავლებზე. Მე აქ ხედავ თვითნასწავლებს, რომლებიც ძალიან მიყვარან. Ბევრი ნიჭიერი თვითნასწავლი გვევლინება ჩვენ, მაგრამ ჩვენ გვაქვს თითზე დახვეული ნიკო ფიროსმანის მაგალითი. Მოდით ჩვენ მხატვართა კავშირმა გააკეთოს კომისია წელიწადში ერთხელ ეს თვითნასწავლები გადახალისდებიან და რომლებიც იქნებიან მაღალი დონის, იმას მიენიჭოთ მიმდინარეობის მიხედვით მხატვრის წოდება და არა თვითნასწავლის. გურამი ცერცვაძემ აი ამ ყველაფრით იმანიპულირა პირდაპირი მნიშვნელობით, მე მაქვს ვიდეო და აუდიო ჩანაწერები და ბესოროს ტიაშვილმა თქვა, რომ რუსთავის კავშირიდან წამოიღო 22-30 სია, 30 ხმა, რომლებიც იყვნენ გაჯამიკები და საერთოდ თვითნასწავლებს არ ხმებს, არა მხატვრებს. Და თვითნასწავლების ეგიდით ეხლაც უნდა ხმების აღება. ასევე მაქვს აუდიო ჩანაწერი გორის მხატვართა კავშირიდან, სადაც ძალიან ნანობენ, რომ ხმა მისცეს და ძალიან ნანობენ, რომ არ იცოდნენ და ზიაწერდნენ ხელს. აუდიო ჩანაწერში ამბობს ერთ-ერთი, არ მინდა ეხლა გავაჟღერო, შეტანილია უკვე
ეს საკითხები საფინანსო პოლიციაში, საფინანსო აუდიტში და შეტანილია ქალაქის პროკურატურაში. Მხატვრები ვაწერთ ხელს. Აუცილებლად უკაცრავად გაირკვევა. Ეხლა მინდა წესდებას მიუბრუნდე. Წესდება შეცვლილია გურამი ცერცვაძის მიერ. Ara competențiurilor, imitom rom, este bașe vițeria, rom, este gamgeovas, șeuțelia, rigareșe, trilova, ceat, aros. Tu, ara competenturia, tuitona, ai putut să-i spanzi în zeta, uși domare, dar rigareșe, trilova, ucot, avidan, mi-i gust, avizi, altceva, ne trest, este bașe vițeria, roguram, cerțoate, șeulia, gamgeovis, gata, haineba. Მე მინდა გითხრათ, რომ ერთადერთი უკაცრავად დღეს შეიქმნება ო ბასრულებ, დღეს ოქმი შედგება. Ერთი წუთით, აქ არის მოსული გურამი ცერცვაძის 200 ხმა. წესდებაში ჩვენ ვიწერია, რომ არ უნდა იყოს საზღვარგარეთ მხატვარი, რომ შეეძლოს ნოტარიულად მოტანა ხმის. Ანუ უნდა იყოს ავად, მე ამჯერა რომ 196 მხატვარი არის ავად. Თუ არა და ფორმა ასები, რომელიცაც არ იქნება დართული, ის იქნება გავბათილად ნაცნობი. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Ან მისცემთ, გინდათ ბექას მიეცეთ, ვისაც თქვენ გინდათ, იმას მიეცეთ ხმა, მაგრამ იცოდეთ, თუ თქვენ სწორ არჩევანს არ გააკეთებთ, ეს იქნება ბოლო ღრილობა ჩვენთვის სამწუხაროდ. Თუ არა და აღორძინება წინ გვაქვს. Კარგად ძანდებოდეთ.